ყველამ, ვინც ისარგებლა გალარების პროგრამით, პოზიტიური ნაბიჯი გადადგა საკუთარი ოჯახის ბიუჯეტის სასარგებლოდ. ასე ამბობს ხელისუფლება. ხელისუფლების ოპონენტები კი პირიქით ფიქრობენ, ფიზიკური პირების ცესხების გალარების ერთჯერადი პროგრამა დასრულებულია. შედეგები ეროვნულმა ბანკმა გუშინ გვიან ღამით დაითვალა. შაბათის ბიზნეს კონტაქტის მაყურებელი დღეს გალარების პროგრამის საბოლოო შედეგებს შეიტყობს. რამდენმა ადამიანმა გამოხატა ინტერესი მთავრობის ინიციატივის მიმართ, გაამართლა თუ არა ლალიზაციის გეგმამ და რა შედეგი მიიღო ხელისუფლებამ. 78,659,017 გალარებული დოლარი და 5,617 საბანკო სესხი, რომელიც ბანკის კლიენტებს მა ეროვნულ ვალუტაში დააკონვერტირეს. რამდენი დახარჯა ხელისუფლებამ გალარების პროგრამისთვის გამოყოფილი 75 მილიონი ლარიდან. მოლოდინი უფრო დიდი იყო თუ ის შედეგი, რომელიც მივიღეთ. ფსიქოლოგიური თუ ფისკალური ეფექტი. რას ემსახურება გალარების პროგრამა? მოსაზრებები, რომელიც ფიზიკური პირების სესხების გალარების ერთჯერადი პროგრამის დასრულების შემდეგ გამოითქვა, ნახეთ ჩვენს ეთერში. საჩუქარი უარყვეს. უარყვეს საჩუქარი ბანკებმა და უარყვეს საჩუქარი კლიენტებმა და მოხალხებმა. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ყველამისთვის თულა როცა დაითვალეს, აღმოჩნდა რომ გალარების შედეგად მიღებული სიკეთე არც თუ ისე კარგი ყოფილა. მომხმარებლებს, რომელთაც სურდათ რომ სავალუტო რისკისგან დაეზღვიათ თავი, ძალიან კარგი შანსი ჰქონდათ რომ ეს გაეკეთებინათ. რაც შეეხება ახლა ზოგადად ლარიზაციას, ეს არაერთხელ გითხავთ და კიდევ ერთხელ უნდა აღნიშნო, ეს არ არის მოკლევადიანი პროექტი, ეს არის გრძელვადიანი პროექტი. ქვეყანაში ამას 10, 15 და უფრო მეტი წელი დაჭირდა. რა თქმა უნდა, მოლოდინი ჩვენ მქონდა მეტის, თუმცა გამომდინარე იქიდან რომ ეს იყო დახმარების აქცია, რომელიც მთავრობამ თავისი ნებით გამოხატა და ასევე ამაზე ნებაყოფლობით უნდა მიეღოთ გადაწყვეტილება მსესხებლებს, ჩვენ ამ მიმართულებითაც ძალიან ყვაყოფილი ვართ და დარწმუნებულები ვართ, რომ ის დანარჩენი გადადგმული ნაბიჯები, მათ შორის ნაბიჯი, რომლის მიხედვითაც 100,000 ლარამდე სესხები გაიცემა ლარებში საბოლოო ჯამში, ჩვენ ამ მოცულობის სესხებლებში მოგცემ შესაძლებლობას, რომ ნაკლებად და ნაკლებად ვიყოთ დამოკიდებული ვალუტის ხელში. მოგლე ჩვენ ყოველდღიურ მოვისმინეთ შეფასებები და მოსაზრებები, თუმცა ახლა ბევრი რომ არ გავაგრძელო, ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი ბატონი არჩილ მესტვირიშვილი უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო არჩილ, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ შაბათის ბიზნეს კონტაქტის სტუმარი. გთხოვთ ბატონო არჩილ, პირველ რიგში როგორ ფიქრობთ, მიიღოთ თუ არა ხელისუფლებამ ის რეზულტატი, რასაც ველოდით გალარების, მოდი ასე ვთქვათ, ერთჯერადი აქციის დასრულების შემდეგ? მოგესალმებით, მიესალმებით თქვენ მაყურებელს. გალარების ერთჯერადი აქცია იყო შესაძლებლობა მათთვის, ვისთვისაც მნიშვნელოვანი იყო სავალუტო რისკი, რომ ეს თავიდან აეცილებინა. სულ 25%-მა მოახდინა სავარაუდო სიიდან, 25%-მა მოახდინა ამ შანსის გამოყენება, ანუ სესხის გალარება. რა თქმა უნდა, სურვილი შეიძლება მეტი იყო, მოლოდინი ვთქვათ 30%-ზე მეტის ჰქონდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ნამდვილად არ არის ცუდი შედეგი. თუ გავითვალისწინებთ, რომ ეს პროგრამა ეხებოდა იმ სესხებს, რომლებიც გაიცა 2015 წლის 1 იანვრამდე, მათი ნაწილის გადახდის ვადის დრო ბევრი აღარ არის დარჩენილი, ნაწილი შეიძლება მცირე თანხა არის. ასევე არის ამ სესხებლები, ვისაც ლარის გამყარების მოლოდინი აქვს. ასევე არის ამ სესხებლები, ვისაც შემოსავლები აქვს უცხოური ვალუტით და ამიტომაც იყო რომ თავიდანვე გადაწყვიტეს ამ სესხის უცხოური ვალუტით აღება, ან დეპოზიტები აქვს უცხოური ვალუტით, შესაბამისად ამ ტიპის სესხებლებს ნაკლები ინტერესი ჰქონდათ. მესმის ბატონო არ შეიძლება დიახრა ბანკების აქტივობას პირველ დღეებში იყო გარკვეული ტექნიკური პრობლემები გარკვეულ ფილიალებში, გარკვეულ ბანკებთან, თუმცა ბანკებთან კონვერტაცია. რით იყო ეს ყველაფერი გამბირობებული ბატონო არჩილ? შემთხვევით ხომ არ იყო ეს ყველაფერი გამბირობებული იმით, რომ რეალურად ცოტა დრო იყო ამ ყველაფრის დასაწყებად და რეალურად ტრანსფორმაციისთვის, რაც საჭირო იყო ამ კუთხით? რაც შეეხება დროს, თუ დავაკვირდები, თავიდან იყო ძალიან ძირი აქტივობა და ძირითადი აქტივობა მაინც ბოლოში იყო. ეს რო ყოფილიყო 3 თვე, ალბათ იგივე შედეგი ექნებოდა, მთელი აქტივობა ბოლო თვეზე ექნებოდა, რო ყოფილიყო 1 თვე. ანუ დრო მეგონი აქ არ არის გადამწყვეტი. მთავარი არის რომ ეს იყო ასე ვთქვათ, ლარიზაციის კამპანიის ნაწილი, რომ ჩვენ მოსახლეობისთვის აგვეხსნა რა განსხვავება ლარის სესხსა და დოლარის სესხს შორის. იმიტომ რომ შინაარსობრივად ეს არის ორი განსხვავებული სასესხო პროდუქტი. უცხოური ვალუტის სესხი, ეს არის რისკიანი პროდუქტი გაცილებით ვიდრე ეროვნული ვალუტის. და ამიტომ ეს შედარება ესეთი მარტივი არ არის. ამისთვის ჩვენ შემდგომ კალკულატორიც გამოვაქვეყნეთ ეროვნული ბანკის ვებგვერდზე, სადაც მოხმარებელს შეეძლო შეეყვანა თავისი მახასიათებლები, თავისი შეფასებები, თავისი მოლოდინები და იქიდან დაეთვალა
მისთვის რა უფრო მისაღები იყო დარჩენილიყო უცხოური ვალუტით და გადასულიყო ევროპულ. ბატონო არჩილ, ცუდი რეზულტატი ნამდვილად არ არის, თუმცა არის თუ არა იმდენად კარგი რეზულტატი, რომ მსგავსი ინექციები, ასე ვთქვათ, დედოლარიზაციისკენ მიმართ უგზაზე კვლავ გაგრძელდეს და ვთქვათ, ახლო მომავალში რას აპირებს ხელისუფლება, ცხადია ეროვნულ ბანკთან ერთად, რომ მოხდეს გარკვეულწილად ლარის გამყარებული ტრენდის შენარჩუნება, ეს ერთი, ხოლო შემდეგ გარკვეულწილად დოლარიზაციის ჯერ კიდევ საკმაოდ მაღალი კოეფიციენტის დაწევა. დიახ, ამ პროგრამის შედეგი შეიძლება უფრო მეტად იყოს ფსიქოლოგიური ფაქტორი. გარკვეული ყურადღება მიექცა ამ პრობლემას, მედიიდანაც, ჩვენი მხრიდანაც იყო გარკვეული კამპანია და მოსახლეობა უფრო მეტად გაიგო თუ რა გასხვება ამ ორ სხვადასხვა სასხო პროდუქტს შორის. და ჩვენ ხედავთ, რომ მაგალითად დღესდღეობით დოლარის სესხების ზრდის ტემპი გაცილებით დაბალია ვიდრე ლარის, ლარი რამოდენიმეჯერ სწრაფად იზრდება ვიდრე დოლარის. ლარი სესხები გაცილებით ხელმისაწვდომი არის ვიდრე ადრე იყო. დღეს მაგალითად ჰიპოთეკური სესხები არის რაღაც 10%-ის ფარგლებში. 2015 წლის 1 იანვრამდე დოლარის სესხები იყო დაახლოებით იგივე პროცენტი. ანუ ეს პროცესი მიდის, ეს იყო ერთ-ერთი მცირე ღონიძება, უფრო მეტად სოციალური ღონიძება იყო და უფრო მეტად იყო ეს, ასე ვთქვათ, ახსნა განმარტებითი ან ღონიძება ვიდრე პირდაპირ ლარიზაციის ღონიძება. რაც შეეხება თვითონ ლარიზაციის ღონიძებებს, ჩვენ გვაქვს 10 პუნქტიანი გეგმა, სადაც ეს გაწერილი არის. მათ შორის ერთ-ერთი იყო უცხოური ვალუტის სესხების, უბრალოდ 100,000 ლარამდე მხოლოდ ეროვნული ვალუტის სესხების გაცემა. ეს პროცესი კარგად მიმდინარეობს. ჩვენ მიკროსაფინანსოებს ვეხმარებით ლარის ლიკვიდობით ამ პროცესში, რომ ეს გარდამავალი ეტაპი, როგორც აქამდე, ასე ვთქვათ, შემშევად მიმდინარეობს, ესევე გაგრძელდეს წლის განმავლობაში. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს გარკვეული რეგულირება რისკების გამჟღავნების კუთხით, ლიკვიდობის მართვის კუთხით და ასე შემდეგ. ასევე არის კაპიტალის ბაზრის გამვითარების პროგრამა, რომელიც მიმდინარეობს, მათ შორის ეროვნული ვალუტით ფასიანი ქაღალდების, მათ შორის მთავრობის ფასიანი ქაღალდების გამვითარების. ასევე ჩვენ მუშაობთ ბანკებთან ესკროუ ანგარიშის შემოღებაზე, რასაც ცოტა ხანში განვაცხადებთ. ანუ ეს ღონისძიებები მიმდინარეობს, როგორც ბევრჯერ აღინიშნა, დედოლარიზაცია ეს არ არის, ასე ვთქვათ, მოკლევადიანი ეფექტი, ამას კონკრეტული ზო ჭირდება, მათ შორის ფსიქოლოგიური ეფექტი ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება ასეთ ღონისძიებებს, ეს იყო ერთჯერადი ღონისძიება, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში არ არის მოსალოდნელი ეს მომავალში გაგრძელდეს და ეს ეხებოდა იმ პერიოდს, როდესაც გასვლითი კურსი გაცილებით დაბალი იყო და როდესაც ნაკლებად ხელმისაწვდომი იყო უცხოური ვალუტა, ეროვნული ვალუტის სესხები. ასევე მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ სუბსიდია იყო დაკავშირებული ამ სესხების გადარევასთან. თავისთავად, ნუ ასევე ეს მოხდა. სუბსიდია იყო ჩვენი აზრით კარგად დაბალანსებული, თუ უფრო მაღალი იქნებოდა სუბსიდია, რა თქმა უნდა მონაწილეობა მეტი იქნებოდა, მაგრამ ეს უკვე უსამართლო იქნებოდა მათ მიმართ, ვინც არ იყო ამ პროგრამაში. ბატონო არჩილ, მე ხა რეალურად აი კარგია რომ ეს საკითხი წამოჭერით, იმიტომ რომ აი ამ საკითხით მე რეალურად მინდა სკეპტიკოსების მოსაზრებაზე გადავიდე, რომელსაც ცხადია მოусმინეთ დასაწყისში. მაინტერესებს რეალურად აი სუბსიდირების ნაწილი სავალუტო ბაზარზე. შეიძლება თუ არა დღესდღეობით დაახლოებით მაინც მოხდინოთ კალკულაცია, რა მოცულობის თანხა დაიხარჯა ბიუჯეტიდან კონკრეტულად ამ მიმართულებით? დიახ, კონკრეტულად ამ მიმართულებით არის დაახლოებით 15 მილიონზე ცოტათი მეტი, რაც ახლა ჩვენ გვაქვს დათვლილი. ეს იყო გარკვეული მხარდაჭერა მათთვის, ვისაც გაცილებით დაბალი კურსით ჰქონდა სესხები აღებული. ასევე იმის გამო, რომ თვითონ დედოლარიზაცია არის პროცესი, რომელიც წაადგება ყველას, არამარტო ამ სესხებს, ასევე სხვებსაც, აქედან გამომდინარე, ჩვენი აზრით ეს სუბსიდია იყო გამართლებული. კიდევ ერთხელ მინდა თქვა, რომ ეს იყო კარგად დაბალანსებული, შეიძლება და სხვა ქვეყნებში ყოფილა უფრო მაღალი სუბსიდიაც, მაგრამ ეს უკვე იქნებოდა უსამართლო მათთვის, ვისაც არ ეხებოდა ეს პროგრამა. მესმის, ბატონო არჩილ, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ხარ, რომელიც ასევე, ნუ, ანალიტიკოსების ნაწილს ეკუთვნის. მოსაზრება იმის შესახებ, რომ გალარების ერთჯერადი აქციიდან გამომდინარე კომერციულმა ბანკებმა უფრო, მოდი ესე ვთქვათ, იხეირეს ბოდიშთა ამეპიტეტისთვის, ვიდრე ჩვეულებრივმა ფიზიკურმა პირებმა და რეალურად ასევე სკეპტიკოსების მოსაზრებას გავაჟღერებ, რომ რეალურად ამ ყველაფერმა ნეგატიური კუთხით ასახვა პოვა საპროცენტო განაკვეთებზეც. აი ამ ყველაფერს როგორ შეაფასებთ და როგორია ერთიანი ფონი აი ამ კუთხით? ამაზე ალბათ სტატისტიკა უკეთესად გასცემს პასუხს. ლარით სესხებზე საპროცენტო განაკვეთები არ გაზრდილა, გარდა იმისა, რომ ჩვენ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი გავზარდა 25
პუნქტით. დღესდღეობით ლარის სესხები არის ხელმისაწვდომი, მათ შორის ძელვადიანი სესხები, იპოტეკური სესხები. აქედან გამომდინარე ასეთი რისკების, ასე თქვა, მატერიალიზაციას ჩვენ ვერ ხედავთ. ასევე მინდა დავამატო წინაშე კითხვას, რომ მათთვის ის ამ პროგრამაში ვერ მოხვდა ან არ ისარგებდა, შეუძლიათ მომავალშიც გაალავნოს სესხები უკვე მიმდინარე კურსით და ჩვენ ბანკებს, ასე ვთქვათ, შეუზღუდეთ წინასწარ დაფარვის საკომისიოს გადახდა დაკისრება არამებს გავსი ხარჯის, მათ შორის მათთვის, როდესაც ხდება სესხის პორტირებაც. ანუ წლის განმავლობაში ეს ამ პროცესის გაგრძელება უკვე სწორედ კომერციული მიმდინარე კურსით კლავ შესაძლებელი იქნება. მესმის და ბოლოს ჩემი შემაჯამებელი კითხვის სახით მაინტერესებს ბატონო არჩილო, რეალურად არა გალარების პოლიტიკის ფარგლებში პროექტი ამ პროგრამის ერთჯერადი აქციის მიღმა. ელოდებით თუ არა ამ შემთხვევაში ფსიქოლოგიური ტრენდის შენარჩუნებას და ამ შემთხვევაში შეიძლება თუ არა ვივარაუდოთ, რომ გალარებისკენ მიმართული ნაბიჯები ბუნებრივ რეჟიმში გადაერთვება და ასე ვთქვათ მოსახლეობის ფსიქოლოგიური მომენტი გადაეწყობა გალარებისკენ. და როგორი იქნება რეალურად თქვენი რეკომენდაციებიც ამ კუთხით, საინტერესოა. ბუნებრივია, ესეც არის მიზანი, რომ ჩვენ მოსახლეობას აუხსნათ განსხვავება ლარისა და დოლარის სესხებს შორის. მე ვახსენე კალკულატორი, რომელიც ეხმარებოდა ამ პროცესს. ჩვენ მომავალ კვირაში განვახლებთ ამ კალკულატორს, უფრო გავამარტივებთ, ამოვიღებთ იმ სუბსიდიებს და სხვადასხვა კომპონენტებს და მოსახლეობას კვლავ შეეძლება შევიდეს ჩვენ ვებგვერდზე, თავ გარკვეული დაშვებებით მოახდინოს შედარება ამ ორ პროდუქტ შორის და ჩვენი მოლოდინი არის და ჩვენი სურვილი არის, რომ ეს პროცესი გაგრძელდეს მომავალშიც. რადგან აუცილებლად, როდესაც ვადარებთ ამ ორ სექს, უნდა გავითვალისწინოთ სავალუტო და სხვადასხვა რისკები, განსაკუთრებით იპოტეკური სესხების დროს. თუ მოხდა, თქვათ, დოლარის გაუფასურება და ჩვენ გვაქვს დოლარის სესხი, შეიძლება ჩვენ მოგებაში დავრჩეთ, მაგრამ თუ მოხდა დოლარის გამყარება და ჩვენ გვაქვს დოლარის სესხი, იპოტეკური სესხის შემთხვევაში, ამას შეიძლება ძალიან უარყოფითი შედეგი მოგცეს ჩვენ უძრავ ქონებასთან მიმართებაში. ამიტომ, თუ ჩვენ არ გვაქვს საშუალება რისკების მართვის ან თავიდან აღების, რა თქმა უნდა, ეს რისკები თავიდან უნდა ავიცინოთ. მესმის, ბატონო არჩილო, ის ადამიანია, დიდი მადლობა მოგახსენოთ. ტრადიციულად საინტერესო საუბრისთვის ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი ბატონი არჩილო მესტვირიშვილი იყო ჩვენთან ბიზნეს კონტაქტზე.